BMG საქართველოს საფონდო ბირჟის მიმოხილვის დროც დადგა, რომელსაც ლევან თაღეშვილი წარმოგვიდგენს. ლევან, დილომშვიდობის. დაირღვა თუ არა ტრადიცია და თუ დადეს კომპანიებმა ერთიან ორ გარიგებაზე მეტი? დილომშვიდობის. სამწუხაროდ ამკუთხრით პოზიტიური სიახლე არ გვაქვს. გასულ კვირას სავაჭრო სესიების დროს მხოლოდ ორი გარიგება დაიდო, რომელშიც მონაწილეობა სააქციო საზოგადოება ლიბერტი ბანკმა და თელიანმა ველმა მიიღო. მათ 26824 აქცია 2738 ლარად გაყიდეს. თელიანი ველის გარიგების თარიღი იყო 19 ივნისი, მეორე დღეს კი კომპანიის გადაწყვეტილებით განხორციელდა თელიანი ველის დელისტინგი და ამიერიდან A კატეგორიის 4 და B კატეგორიის 5 ემიტენტი გვეყოლება ბირჟაზე. არასაბიჯო გარიგებებში მონაწილეობა სააქციო საზოგადოება გრალი 92-მა და საქსაშენ მეცნიერება მიიღეს. მათ გაყიდეს 6000 აქცია ჯამური ღირებულებით 14716 ლარი. სხვა აქტივობა არც ერუნულ და არც უცხოურ ვალუტაში არ დაფიქსირებულა. ლევან, როგორც მე ვიცი, გარდა თელიანი ველისა კიდევ ორი კომპანიის დელისტინგი განხორციელდა და ასევე ახალი საკმაოდ მაღალი ღირებულების ობლიგაციები განთავსდა ბირჟაზე. ამაზეც რომ გვითხრა, დაწვრილებით. კი ბატონო, თელიანი ველის გარდა ვაჭრობიდან მოიხსნა სააქციო საზოგადოება ქაშანურის და ელექტროძრავის ფასიანი ქაღალდები. გარდა ამისა, სააქციო საზოგადოება სარაჯიშვილმა დაანონსა აქციონერთა კრება, სადაც მოხდება მოგების განაწილება. გვაქვს ერთი დადებითი სიახლე შავი ზღვისა და ვაჭრობისა და განვითარების ბანკმა. დამატებით 50 ობლიგაცია განათავსა ბირჟაზე. თითოეული მათგანის ღირებულება იქნება 500000 ლარი, ამიტომ დღეიდან შავი ზღვის ბანკს 290 ობლიგაცია იქნება განთავსებული. ბოლო ერთ კვირაში ჰქონდა უცნაური შემთხვევაც. გაუქმდა საქსაშენ მეცნიერების მიერ დადებული ერთი გარიგება, რომელიც საბროკერო კომპანია ჰერეთიჯ სეკიურიტიმ განახორციელა. გაუქმების მიზეზი კი არც მეტი არც ნაკლები არასწორი კოდის მითითება იყო. გრალი 92-ის ნაცვლად დოკუმენტში მითითებული იყო საქსაშენ მეცნიერების მონაცემი. დასასრულის გარდა, რომ წავიდეთ, საქართველოს საფონდო ბირჟის კაპიტალიზაცია შემცირებულია და ის 2.99 მილიარდ ლარში ადგენს. ბირჟის ინდექსი JSX-ი კი 131 პუნქტი. ცნობისთვის გეტყვით, რომ ეს მაჩვენებელი ჯერ კიდევ მარტში 224 პუნქტს შეადგენდა. სამი თვის განმავლობაში 100 პუნქტზე მეტი დაცემა ნიშნავს, რომ ბირჟა საკმაოდ არამდგრადია და ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს სამუშაო იმისთვის, რომ ეს ინსტიტუტი განვითარდეს და სტაბილური და მომგებიანი გახდეს. მადლობა ლევან თაღიაშვილს.